პოლონეთის პრეზიდენტი იყო დასვენებული და გარშემო ტერიტორია მთლიანად ყვავილებით იყო შემკობილი. ცენტრში დაღუპულთა სულის მოსახსენიებლად კრაკოვის ცენტრში 5 მეტრის სიმაღლის ჯვარი იყო აღმართული. მოედანზე კი დაღუპული 96 პოლონელის ფოტო გამოფინეს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კაჩინსკებისთვის სამუდამო განსასვენებელი ვაველის ციხესიმაგრეშია გამოყოფილი, სადაც პოლონელი მეფეები, პოლონეთის მთავრობის პირველი მეთაური იუზეფ პილსუდსკი, სამხედრო მაღალჩინოსნები, საზოგადო მოღვაწეები და ეროვნული გმირები არიან დასაფლავებულნი. ეს ადგილი პოლონეთისთვის ისტორიულად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით დიდი დატვირთვის მატარებელია. თუმცა აღსანიშნავია, რომ კაჩინსკების საფლავები არა მეფეების გვერდით, არამედ ცალკე აკლდამაში იქნება. სამგლოვიარო ცერემონიამ ამ წუთებში ვაველის ციხესიმაგრეში გადაინაცვლა. აქ იმყოფებიან კაჩინსკების ოჯახის უახლოესი წევრები, ხელისუფლების წარმომადგენლები და ის ადამიანები, რომლებმაც პოლონეთში ჩასვლა შეძლეს. ხელისუფლების უმაღლესი წარმომადგენლები, თუმცა ავიაკოლაფსის გამო ბევრი სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელმა და ხელისუფლების უმაღლესმა პირმა პოლონეთში ჩასვლა ვერ მოახერხა. აღსანიშნავია, რომ იქ იმყოფება საქართველოს პრეზიდენტი, იმყოფება ასევე გერმანიის კანცლერი, იმყოფება რუსეთის პრეზიდენტიც. სამგლოვიარო მესა რომის პაპის სპეციალურმა წარმომადგენელმა აღავლინა. კადრში ხედავთ საქართველოს პრეზიდენტს და მის მეუღლეს სანდრა რულოვს. საქართველოს ოფიციალური დელეგაცია, იქ იმყოფება, უბრალოდ იმყოფება პრეზიდენტი მეუღლესთან ერთად. ოფიციალურმა დელეგაციამ თბილისიდან გამგზავრება პოლონეთში ვერ შეძლო. კრაკოვში პრეზიდენტი ამერიკიდან ჩავიდა, ამერიკაში ვიზიტი შეწყვიტა და 5 ქვეყნის გავლით მოხდა დაკრძალვაზე მის მეგობრის და თანამებრძოლის. ადამიანს, რომელიც საქართველოს ყველაზე მძიმე წუთებში გვერდში ედგა. Wypełniając chrześcijański obowiązek, pogrzebania ciała, z wiarą błagajmy Boga, dla którego wszystko żyje, aby ciało naszego brata Lecha i naszej siostry Marii wskrzesił w chwale i powołał ich do społeczności świętych. Prośmy o to w siej modlitwie. Nasz Pan Jezus Chrystus powiedział: ja jestem zmartwychwstaniem i życiem. Kto wierzy we mnie, nie umrze na wieki. Ożywieni tą wiarą módlmy się wspólnie do Zbawiciela za naszego brata i naszą siostrę. Jezu, Ty płakałeś nad śmiercią Łazarza. Pociesz tych, którzy płaczą nad śmiercią Lecha. ვაველის ციხესიმაგრეში პრეზიდენტთან გამოსამშვიდობებელი ცერემონია მიმდინარეობს. გამოსამშვიდობებელი სიტყვა პოლონეთის ეკლესიის წინამძღვარმა გამოთქვა. ამ წუთებში კი ციხესიმაგრის ტერიტორიაზე გალობენ. Obdarz naszego brata i naszą siostrę życiem wiecznym. Wysłuchaj nas, Panie. Jezu, Ty obiecałeś zbawienie pokutujący. Wprowadź naszego brata i naszą siostrę do nieba. Wysłuchaj nas, Panie. Jezu, Ty obmyłeś naszego brata i naszą siostrę wodą chrztu. I w sakramencie bierzmowania obdarzyłeś ich Duchem Świętym. Przyjmij do grona swoich wybranych. Wysłuchaj nas, Panie. Jezu, Ty posilałeś naszego brata i naszą siostrę najświętszym ciałem i krwią swą.
uczcie Twojego Królestwa. Pawelis ციხესიმაგრეში ამ წუთებში პრეზიდენტის და მისი მეუღლის მარია კაჩინსკას სულების მოსახსენებელი პანაშვიდი იმართება. აქ იმყოფებიან საქართველოს პრეზიდენტი, ბალტიის ქვეყნების ლიდერები და ასევე იმყოფება საქართველოს პრეზიდენტიც, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების ლიდერები. Chwalił Ciebie na wieki. ღვთისმსახურებაზე კრაკოვში წმინდა მარიას ბაზილიკაში პოლონეთის პრეზიდენტის და პირველი ლედის ხსოვნისადმი მიძღვნილი ღვთისმსახურება დაახლოებით 1 საათის წინ დასრულდა. იქ სიტყვით გამოვიდა კრაკოვის კარდინალი, რომის გარდაცვლილი პაპის იოანე პავლე მეორის პირადი მდივანი სტანისლავ ძივიში და მან იქ აღნიშნა, რომ ამ ტრაგედიამ ხალხების და ერების სიკეთის ძალიან ბევრი მაგალითი აჩვენა. მთელი კრაკოვის ტერიტორიაზე 100,000-ობით ადამიანია შეკრებილი. ბაზილიკიდან ცხედრები რამდენი უთის წინ გადმოასვენეს. ვალევის ციხესიმაგრეში პროცესიას უამრავი ადამიანი მოაცილებდა და ეს გადაიცემოდა ძალიან ბევრი ქვეყნის ტელეარხების პირდაპირ ეთერის მეშვეობით. Do wiecznej ojczyzny. Módlmy się, jak nas nauczył nasz Zbawiciel. Ojcze nasz, któryś jest w niebie, święć się imię Twoje, przyjdź królestwo Twoje. Bądź wola Twoja, jako w niebie, tak i na ziemi. Chleba naszego powszedniego daj nam dzisiaj i odpuść nam nasze winy, jako i my odpuszczamy naszym winowajcom. I nie wódź nas na pokuszenie, ale nas zbaw od złego. Boże, Ty dajesz ludziom życie i zmartwychwstanie. Wysłuchaj prośby, które my grzeszni z bólem zanosimy do Twojego Lecha, prezydenta Rzeczypospolitej i Twoją służebnicę Marię oraz za wszystkie ofiary katastrofy pod Smoleńskiem. Wyzwól ich z więzów śmierci i daj im udział w radościach raju z Twoimi świętymi. Przez Chrystusa, Pana naszego. Niech was błogosławi Bóg Ojciec wszelkiej pociechy, który stworzył człowieka i dał wierzącym nadzieję zmartwychwstania. Niech Bóg udzieli żyjącym przebaczenia grzechów, a wszystkim zmarłym światła i pokoju. Niech nam udzieli Chrystusowego pokoju i pomyślności naszej Ojczyźnie. Niech was błogosławi Bóg Wszechmogący, Ojciec i Syn i Duch Święty. ვალევის ციხესიმაგრეში პოლონეთის პრეზიდენტი სამხედროებმა დაშვებული დროშებით შეაცილეს. პოლონეთის პრეზიდენტის ლეხ კაჩინსკის და მისი მეუღლის სამგლოვიარო პროცესია ამ წუთებში ვალევის სასახლეში იმართება. ათასობით ადამიანი პროცესიას ტაშით და ცრემლებით მიაცილებდა. ლეხ და მარია კაჩინსკებს ვერცხლის ზარების კოშკთან კრაკოვის ვალევის სასახლის კათედრალურ ტაძარში დაკრძალავენ. ამ წუთებში გამოსამშვიდობებელი პროცესია მიმდინარეობს გარდაცვლილთა სულის მოსახსენიებელ პანაშვიდს. პოლონეთის სასულიერო პირველი პირი აღავლენს. დაკრძალვის ცერემონიაში მონაწილეობას კი მხოლოდ ნათესავები და უახლოესი მეგობრები მიიღებენ. პოლონეთის პრეზიდენტის დაკრძალვისას 21 საარტილერიო ზალპის ხმაც გაისმება. პრეზიდენტთან და მის მეუღლესთან გამოთხოვების ოფიციალური ცერემონია კრაკოვის წმინდა მარიას ტაძარში გაიმართა. მას უამრავი ადამიანი ესწრებოდა. Ich proch się obrócisz, ale Bóg cię wskrzesi i ostatecznie. გამოსამშვიდობებელ სიტყვას პოლონეთის ეკლესიის წინამძღვარი წარმოთქვამს.